წინა ვიდეოში ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამ membership-ზე, ძალიან თუ inner cycle-ზე, სადაც უკვე 4 გაყიდული მქონდა იმის მიუხედავად, რომ ეს პროდუქტი დასრულებული არ არის. ამჟამადაც ჯერ არ არის დასრულებული, ახლახანს დავასრულე გაიდის გაკეთება, mini blueprint-ის. ამას წინაზე ერქვა Digital Dropshipping Starter Guide, მაგრამ Starter Guide კიდე ცალკე მაქვს და ერთმანეთს შეირეო და ამიტომაც ამას დავარქვი mini blueprint, ანუ mini გეგმა. ანუ სრული გეგმის მინი ვერსია. ეს არის სრული გეგმა, სადაც 10 მოდულია, ხოლო აქ არის უკვე 5 მოდული. წინაზე არ მქონდა ეს მოდულები დასრულებული, ახლა გადმოვიტანე იქიდან რაღაც ინფორმაციები. მოვაკოპირე და ჩავსვი. ეს პირველი მოდული, ეს მეორე მოდული, ეს უკვე მესამე მოდულია. მესამე მოდულში, როგორც წინაზე გითხარით უკვე, არის გაიდი, როგორ დააინონ საიტი, Beacons-ი, როგორც ხედავთ, აქ სკრინები ჩავსვი და აღწერები დაუწერე თან. აქ დავნომრე თანმიმდევრულად რო ყოფილიყო. ეს ყველაფერი გავაკეთე Canva-ში, აი აქ ნახეთ პრეზენტაციის ის ავირჩიე, სლაიდები. ჩავსვი აქ ტელეფონის მაკეტი და სკრინშოტები ტელეფონით გადავუღე ყველა ეტაპს და ჩავსვი აქ. შემდეგ აქედან ისრებით მივუთითე რა რა არის, რაზე დაეჭირათ. აი აქ შეიყვანეთ username-ი და მერე დააკლიკეთ next. პირველი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი, ეს დანომრილი მაქვს. და თან ვხსნი. აი აქაც სრულად არის დაყენებული. შემდეგ უკვე ტრაფიკი არის, ტრაფიკზე შედარებით მოკლედ. იქ უფრო მეტი მოდული მაქვს და აქ, როგორც ხედავთ, ეს ერთი ჯერ ზოგადი არის, შემდეგ აქ სოციალურ მედიის განვითარების ფუნდამენტი, აქ TikTok, Instagram და რაც არ უნდა მეწეროს, მარტო TikTok-ზე მაქვს ორიენტაცია გაკეთებული. აქ ზოგადი ინფორმაცია და აქვე მაქვს 4 ქვემოდული, ხოლო აქ მაქვს უფრო მეტი. აი აქ მეექვსე მოდულში შევდივართ. აი აქ მაქვს უკვე ქვემოდულები. ალგორითმის ტრენინგი, TikTok-ის განვითარება, Instagram-ის განვითარება, Threads-ის 30 დღიანი კონტენტის გეგმა, პირადში მიწერის სისტემა და სტორების სისტემა. აქ მაქვს მარტო TikTok-ის განვითარება, 30 დღიანი კონტენტის გეგმა, პირადში მიწერის სისტემა, სტორების სისტემა. ანუ რო დაასრულებენ ამ mini blueprints იმისთვის, რომ შემოსავალი გაზარდონ, უფრო მეტ პლატფორმაზე განვითარდნენ, მერე უკვე გადავლენ აი ამ სრულ გეგმაზე. ანუ ამას რომ ეყიდიან, შემდეგ შეფასებას დაწერენ. აქ კიდე ჩექლისტები მაქვს მოსანიშნი. დავბრუნდეთ თავარ კვეთზე და როდესაც დაასრულებენ მთლიან იმის წაკითხვას, გაივლიან და გაყიდვებს დაიწყებენ. განვითარებისთვის დაჭირდებათ სრული გეგმა. აქ უკვე ვეუბნები, რომ ყოჩახშენ გაიარე, შემდეგ უკვე შეფასება დაწერე თქო ჩემს Discord-ზე თქო და მიიღე 50%-იანი ფასდაკლება ჩემს ციფრული დროპშიპინგის გეგმაზე, აი ამაზე. 47 დოლარი რაც ღირს, 50% გამოაკლება. გარდა ამისა, ეს გაიდი მოყვება memberships, როგორც უკვე გითხარით წინა ვიდეოში, ამ membership-ის გაყიდვის უფლებას მივცემ სხვებსაც, მაგრამ დავფიქრდი და ზოგმა შეიძლება 100-იც გაყიდოს და 200-იც, ამიტომაც გავაკეთებ რამდენიმე პაკეტს, მაგალითად პირველ პაკეტზე 7 დოლარიანს ვინც გამოიწერს, შეძლებს მხოლოდ გაყიდოს მაგალითად 5 ადამიანზე, ანუ მისი რეფერალით შემოიყვანოს 5 ადამიანი. ხოლო უფრო მეტი ადამიანი შემოყვანეს თუ გადაწყვეტს, შემდეგ პაკეტებსაც გავაკეთებ. ამჟამად ჯერ 7 დოლარიანი პაკეტი იყოს. ამჟამად უკვე ავედით 6 გამომწერზე და გვემატა ორი ადამიანი, აქედან ერთმა უკვე შეფასებაც დატოვა. აქ რომ შევდივართ ტესტიმონიალებში, აგე დატოვა შეფასება, მივეცი 50%-იანი ფასდაკლება და ციფრული დროპშიპინგის გეგმა. აქვე ვინებში რო გადავდივართ, უკვე გაყიდვებიც ქონდა დაიწყო. ვინაიდან ეს უკვე 2 თვეა კონტენტს დებდა და არ ქონდა გაყიდვები. ტესტიმონიალებშიც წერია, რომ 2 თვეა კონტენტს დებს, არ ქონდა გაყიდვები და მას შემდეგ რაც შემოვიდა ძალიან თუსში დაწრეს, დავეხმარე მე, როგორ აეკეთებინა გაყიდვები. წაიკითხა ის რესურსები, რაც მაქვს გაზიარებული ჩვენს Grow სისტემაში, აი აქ და ასევე პირადი მხარდაჭერაც მიიღო ჩემგან. რა არის ახლა ჩემი მიზანი? ვინც შემოვარდება memberships, გაყიდოს ეს membership-ი, რა ფაშიც უნდა, გამოიყენოს ეს ფოტო, ჩემი ფოტო, იგივე. აქვე გამოიყენოს ესეც ფოტო არის ეს ვებსაიტის დიზაინი, განახებთ ახლა. აი ეს არის, ნახეთ, Canva-ში მაქვს აწყობილი. ეს ჯერ გავაკეთებინე AI-ს და ზუსტად ასეთი მსგავსი, ნუ ერთ-ერთში არ არის, მაგრამ რაღაცები შევცვალე, გავაკეთე ჩემი ვერსია. მიიღებენ ამ ფოტოს, ატვირთავენ პროდუქტის აღწერაში ამას, ვებსაიტის დიზაინს,. ფოტოში ატვირთავენ აი ამას, ჩვეულებრივ. ანუ არ დაჭირდებათ რაიმეს თავიდან შექმნა. PDF ფაილსაც გააკეთებენ, რომელსაც გაუგზავნიან მყიდველებს და მათი რეფერალით შემოვლენ. როგორც უკვე აღნიშნე, გადავწყვიტე, რომ ვინც ამ $7-იანს გამოიწერს, შეეძლებს მხოლოდ 5 ადამიანის შემოყვანას, ხოლო იმ 5 ადამიანს, რაც გადაახდევინებს, უკვე მისი გადასაწყვეტია. თუ უნდა ერთხელ გადაახდევინოს, თუ უნდა მანაც $7 გადაახდევინოს თვეში, ან $5 ან $3, რა ფასიც უნდა ის ფასი დაადოს. ხოლო თუ უფრო მეტი ადამიანის დამატებას გადაწყვეტს, მაგალითად, უნდა რომ 20 ადამიანი შემოიყვანოს, დავადებ მაგალითად $17. ხოლო თუ უნდა უსასრულოდ შემოიყვანოს, მაგალითად დავადებ $97. მოკლედ ფასებს მერე იმას ვიზამ, დავადგენ, ახლა რაც არის მთავარი, რასაც გავაკეთებ, პირველ რიგში დამჭირდება ტესტიმონიალები ამ membership-ზე. Membership-ის ტესტიმონიალებს რომ მოვაგროვებ, ანუ რეკომენდაციებს, ჩავსვლა ვებსაიტის დიზაინში. ეს ვებსაიტის დიზაინი არ არის დასრულებული, იმიტომ რომ აქ არ მაქვს ჩასმული მაკეტი, რომ შედის ეს ციფრული დროპშიპინგის მინი გეგმა. ამ მინი გეგმათი თავისუფლად შეუძლიათ გაყიდვების დაწყებაც. ვინაიდან ზუსტი სტრატეგია მაქვს, როგორ შეუძლიათ TikTok-ზე გაყიდონ. ამჟამად მე თვითონ მხოლოდ TikTok-ს ვიყენებ, სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ TikTok-ზე დამეტოვებინა. ანუ ახლა უყურეთ სიტუაცია, რომ უფრო უკეთ გავიგოთ. მაგალითად, ავირჩიოთ აი აქედან ერთ-ერთი, მაგალითად ალექსმა გადაწყვიტა membership-ის გაყიდვა პარალელურად, რომ ჩათვალა, რომ ეს membership-ი არის ის, რაც ხალხს დაეხმარება და შესაძლებელია მის მყიდველებსაც შესთავაზოს ეს membership-ი. რომ აი იქ შემოვერთი მე ძალიან თუ შიდა წრეს, საიდანაც ვისწავლე როგორ გავყიდო ციფრული პროდუქტები. ვითარდები ყოველდღიურად, უფრო მეც ვიგებ. აქ მაქვს ასევე რესურსები. გავუზიარებ სამ რესურსაც, ჩაუგდებს თავის ვებსაიტის ლინკს, სადაც ექნება ჩასმული ზუსტად იგივე ფოტო, აღწერა, სადაც აღწერაში იქნება ტესტიმონიალები, რას მიიღებენ. ნახავენ, რომ Discord-ზე უკვე 1067 წევრია, რაც უფრო მეტ ნდობას ზრდის და დაიწყებს გაყიდვას. მაგალითად, თუ ამ $7-იან პაკეტზე დარჩება, შემოიყვანს 5 ადამიანს. იმ 5 ადამიანზე სათითაოდ თუ $7 გაყიდის მაგალითად ყოველთვიურად გამოწერას, 5 7 $35 მინუს 7 $28 ექნება მოგება თვითონ ყოველთვიურად. ხოლო სადაც 5 ადამიანს მეყიდი, შესაძლებელია უფრო მეცაც მეყიდო. მაგალითად 30-ზე გავამატოთ, 30 ჯერ 7 $210-ია უკვე. ახლა ჩემი მიზანი არის მინი გეგმა დავამატო აქ. აი ამ საინფორმაციოში აქ ჩავაგდებ და ამის შემდეგ გავაკეთებ გაიდს, რომლისთვისაც ალბათ ცალკე არხსაც გავაკეთებ აქ Discord-ზე, რომ გაყიდონ membership-ი. და ასევე დამჭირდება ტესტიმონიალების მოგროვება, მალე ისინი დანარჩენებიც გამიზიარებენ ამ თავის შეფასებებს ამ membership-ზე, ტესტიმონიალებში. შემდეგ გავიღებ, მოვჭრი აქედან და ჩავსვა ამ საიტის დიზაინში. როგორც მაგალითად აი ამაზე მაქვს. შევდივართ ამ blueprint-ში, აქ ავსკროლავთ. აი აქ მაქვს უკვე სკრინები ჩასმული. და ეგრე ჩავსვავ რამდენიმე ტესტიმონიალს და დავიწყებ გაყიდვას. და ასევე გავუზიარებ ჩემს ვებსაიტის დიზაინს, რომ არ იწოლო. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგჩეთ მესამე ნაწილი, სადაც უკვე დაგვხვდებათ ინფორმაცია ჩემს membership-ზე, სადაც გაიდიც მექნება უკვე მზად, რომ membership-ის გადაყიდვა შეძლებენ. გაგიზიარებთ კიდევ რამდენი ადამიანი შემოვერთა ამ membership-ს, რამდენმა შეძლო კიდე ამ membership-ის გადაყიდვა და ასევე ჩემს ახალ პაკეტებსაც გაგაცნობთ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.